გამარჯობათ ხალხო, მე, ჩემი შეყვა, დიმო და ნიკუშა ნიკუშა ვლტ არის ჩვენთან ერთად. დღეს ვარეაქტებთ Skyres-ის და Contras battle-ს, რომელიც მოიცა, ეს არ არის? მოიცა, season of რატო არ აწერია? ანუ სეზონს გარეთ ბეთლი არ არის, კაცო? მოიცა, იტყვიან. სეზონს გარეთ უნდა იყოს წესი და რა? მესამე სეზონიო, ბიჭო, ხო არ ღადაობ? ხელმარცხნივ პირველი რაუნდი! ეგრევე იწყება ბიჭო? ძალიან ხმამაღლა არის. თქვი დინა რამე? რამე. ოპა. მე მქონდა ტრავმა, გეგონა მოიგებდი და ვხედავ PVP-მა ჩემი კრიბა ბოი ბენდი, მაგრამ თქვენ თავებში ეკაცები რომ ჩაგდეს დაბრუნდი უფრო ძლიერი ვარ როგორც ჩაკვე. თქვენში ბევრი სტილი, მაგრამ ნული მოცულობა. დანარჩენი 7 X-ი შენზე ლოცულობენ. მინდოდა battle rap-ი, აღმოჩნდა ინკუბატორი და მიძახეთ ბოზი რეპერების ლიკვიდატორი. აღმოვაჩინე ზარდე კაი ხმა ვიყავი ზურგი და ამ სიაშიც მე ვიყავი სულ პირველი ქურდი. გადაიბარა ნიკის ლომეს გახდა წოფიანი, ლეკვის ახალი მფლობელი ზურიკო კოკლიანი. იცოდეს უთქვა აკონტროლებ ბაზრობ ნუ იპურთხები, მიმართავ რეპერებს არ გამიდიცოთ კრიშოთ ქურთები. ასეთია ცხოვრება და აი ამ ცუგას ბედი, რადგან მუდამ მჭირდება იეზიდი შუგარ დედი ზურიკოს უსმენდი ეს დამცინოდა წვეთში და ბოლოს იქა ჩეზრა და დაიყენეს გვერდში. შენი მთლიანი ცხოვრება შვილო კამას უტრა და ეხლა იმას აკეთებ რაც იეზიდ მამას უნდა. Oh bitch click clack bang ვარ კეთილი სამი ზუღი შვილი gang ჩემი ძმები ჩემთან შენ შეხები მოგელანდა, მაგრამ ვიცი რომ მთელ დარბაზში აქ კონტრას ბანდა ერთხელ მაინც ჩემო ჩაგედო სული გულიანა ტექსტი გესწავლა ეს არ არის რთული მით უმეტეს შესანახავად რო იხადეს ფული იმედია დღეს მაინც მოხვედი მომზადებული შენ ხარ ფლექსი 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 არასდროს ხარ ალალი ამ კარგად უბერავს არა და შენში არაფერი არ არის მოგითხრა შემოქმედება თუ ხალხი ვერ გაიაზრებს აუტოტუნი ჩაურთე თორე ისე ვერ იბაზრებს ეს იცი შენც ვერ ხვდები რატო შეიყავი სანამ კონტრა შეხვდებოდი პროსტა ბომჟი იყავი არ ვარ skyline ტუნის გარეშე იქიძის ასე გამოიყურება სანამ შეხვდა ეგზიბის გავიგე ჩემი flow გაიგე სიტყვის პასი გინდოდა სხვა გადისო და შენ გადის დასი მესიჯი შენი თემა არა ხარ ცუდი მტრედი შეგეშლება ერთი ასო და გამოვა მტრები საერთოდ რატო გამოხვედრეთ მინა ტვირთი მხრებზე ნიკის უწერდი ფაჩას ბანიზე და ეხლა განულდი ბოლოს ბაჭიას შეუწერი და გიწერა ჩემზე ეხლა მიდი წაგვიკითხე ბოზო ბანის რაუნდი ნატიას და ფლექსაობ და ვინ არის ბანი და მოსკა მესამედ გაასხავს ახალ რო გადაწყვეტე მოსვლა მე ვეღარ გიშველი ქუჩაში ქვია ფრაიერი იმდენჯერ დაგარიგე რომ ზოგჯერ მგონი ხარ ფლაიერი მე მოკეცი თავის მენა ის საუდმა სტუდია და გითმო მიდი შევერე დღეიდან შენი ბუდია ზიკოს კლიპები ფუჭი ცდები ვერ იტყვი რომ ცუდია და ბაჭიამ გამოგიტანა განაჩენი ქუდიდან დაჟე PVP-ზე გასხმა მოგიტანა ჰაიპი მაგრამ ხარ ცაცარა რეპერი ამ ჯობინე კაიფი ამ რაუნდ წლების მერე ისმენ ვიცი ძალიან ინანებ რამდენიც არ ეცადე და მაინც ვერ გახდი კი რამე ნაშებს ევასებოთ baby დნი ნუ მოტყანი დამიჯერე არის ზიდავ შენი ფუსი ვოკალი გწერენ ვისაც არ პასუხობ და ეს ჩემი ბრალია შენთან გოგო თუ იხდის მაშინ მას შენი ვალი აქვს მოხვედი ჰაიპისთვის ბეთლ რეპში სტუმარი პუბლიკას შენ კი ვერ გადაწევ არ გაქვს თრევის უნარი არ ღირდა ამის გამოწერა დავადგები იმ უბანს სადაც ჩამოვიდა ჩინური იანგ ლუკა თიმუდან ჩემი მარცხი უნდოდათ შენ უბრალოდ გიყიდეს ბოღმა აღჩოთ ვერ ეგუებიან აქ ჩემ სიდიდეს ასეა დღეს ასეა წინ და ასე იყო წინაზე მესამე სეზონი მიმაგამ ბოზების ჯინაზე yeah! კონტრაზე რამდენჯერაც მომისმენი აქამდე რაღაც ბევრად ისე უბერავდა რა, მეს დიდად არ მომეწონა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! სკაირეზი მაინტერესებს ძალიან. მოსკას კაი, გავიღვიძოთ ეხლა. მაგარი და მაგის მერე შენი ფანჩი ძალიან წრუხა, ჩემი ფანჩი კიდე ბიო, მე აქ ვატრიალებ ქარბუქ, შენ კი შემიბერავ სიოს, ეს ქურთი ვამპირი დავიჭერ, უკან გავტენი ნიოს, ისე დიხლე ხმაგა კამი, ჩემი პირში შევეციო ბიგ ბუ. ჩათაიტო ფლოუ, დინამიტი ფეხებ ვერ გაგამნახველთან დავრეკოთ, 24 გახლა ყველა წირაკ მაშინ პირფერო, შენი ბავშვი ვარ კეთილში შეგიძლია მიხედო, ტიპები ყველაფერს იპარავ, რეფერენს ეძახია, შაუთაუთ არ არის, სხვისი ფლოუ თუ აგიღია, შენში უცებ ჯია, მე კი სამი სეზონია მშია, შენ მას მიმაიკლ ნიკი მგონი თქვენ ხართ ოთხი გია ხო და სია ჩამოვწერე და ბოსი რეპერები ყველა დოსით ეწელებით და კოზით შეგელევით მაგეთ გონსია. ჩემ პანწერეებს შვებით ვაფშე დამავიწყებ დღები ცოტა ხანში გაგითიშავ მიკროფონს. შენი პანჩლაინი გააჯოინტეს და კამის იმით მოუგე რომ პროსტა დააგო იმე. მესამე რაუნდი დროპი ჩაიჯებე გარეთ გახვედი და ხმები ისე ჩაგიდეს როგორც კეიჯის დრაგები. ამ ბოზებს. სადაც ვინ არის აქ სკაირესი. ამ ბოზებს დავიწყებთ ვისი სმენა არის ბესტი. ჩემი ცალი ხური თქვენ რო ვესაუბროთ თესლი. კონტროლ რუსთაველზე დათა საუსბაიდოს ქუჩის გამოკითხვებს რატო აღარ იღებ ამიგო. მამა ფლექსი ვერც ვის ჯანგლუკები მალე დაიდოს. ჟურნალისტმა რეპერებმა ბიჭო ყლე არ წაიღოს. ჩემი ვერსი გილიოტინაში რიოტო მატჩი და ანიმე რეპერებს ვაჩი მთელი კიოტო თავს ხრიდა. გრიდა ვიცი ჩემი ფლოუ რო გინდა, ვიცი ჩემი სვაგის რო გინდა, ვიცი ჩემ დრიპს რო გინდა, yeah. ჩემი ბომბი ძალიან წარე თითქოს ისრაელი. შენ თუ სატანა ხარ გამოვდივარ მიქაელი. დიდი ბიჭი ვარ რომ მომევლინა როგორც ძველი. კონტრა ტიტანია გადაისვა ტიტანგელი. ვანადგურებ მაგრამ თავზე არ გადავახტები. მაგიტო ვერ წლები ისევ თესლით მაკაცები. და თქვენ ბოზებო აქ ჰაიპისთვის რეპს შვებით. მალე გაქრებით, მალე გაქრებით. პირველი მსხვერპლი ვინ არისო მეთქი კონტრა კონტრა. პელეს ფეხი სუნი არა ბიჭო კონტრა კონტრა. კამის ხმის იოგა არა ბიჭო კონტრა კონტრა. ვაფშე რატო ლაპარაკობ ქვია კონტრა კონტრა. კონტრას იდეები თუ დაჭირდა ყურსას მეშ მამიკო ბრუნდებაში ხელში სავსე ფლოუთი. მაქსიმუმ ადრებისას ვაფეტიშებდი კი არუ თხაქალა ხარაბა შენ აქ რა შემირქის გოუთი. გოიმ საიკლაუდს ვატოვინებ ყუმარ ყუმარ მაგიტომაც დაგებლოკა ტელეფონში ნოუთი. პირი უკვე ქამიმ დაგიტყო ახალი ინგრედიენტია საჭირო და ამიტომაც სოუსს ვცვლი. მამას რომ იბაძავდა მანა შენი ფლექსი დეპრესიას ვის მოჩამარაო კიდე სტრესი. კეთილი იყო შენი დაბრუნება პვპ-ში. კარგად ბრძანდებოდეთ გაცილება მარაკეში. არა გვიწუნამი გავიჩითე სამასებში. ჯენტლმენი ვარ ვარდი დაგიტოვე სამარხებში. შენი გენგი მოვიბარე შტურმი ბანაკებში. მაქსიმუმ მეტრომანის წონა გაქვს შენ ბარათებში. გამოყენებული სკაირეზმა ბევრად მაგრად შებერა პირველი რაუნდი. და თავზე ჩაიბი. პატარა ვეინი ბეტმენ დამიძახე ამილი. ჩაშდით ბიჭო მარშალი ვარ ყლე კიდე მაქვს 8 მილი. Yeah! ბევრად კარგად შებერა. კონტრაზე ბევრად კაი პირველი რაუნდი ქონდა. მოგიცანი გავიგებდი და გადავედი. აი მაინც მე არ მომეწონა. ხო, არც მე არ მომეწონა დიდად რა. აი კაჰა და ანუ მე ზოგადად არ მომწონს რომ ვერ სუნთქავენ სიმღერის თუ რაც ქვია ამას, რავი, ლაპარაკი თუ რაც არის, აი რო იხჩობა ადამიანი უსიამოვნოა რა. ხო, სუნთქვა უნდა, სუნთქვა ყველაზე მნიშვნელოვანია ვაფშე ზოგადად, ანუ ნებისმიერ სიმღერაში. სუნთქვის კონტროლი. მაგიტომაც იკარგება მერე ის სიტყვები, რასაც ვერ ამბობენ, ჩასუნთქვას აკეთებენ მაგ დროს. ისედაც ხომ ვიცი შედეგები, შეგდგები ბიჭო და შემდეგები მეცოდებით და მაგ ჩემი მეთოდები. შენ ხარ აქ რომ შედგე სეზონში ფეხი შევდგი რომ შედგე სეზონი. ხალხს სჭირდება ინტრიგა თორე მე ისედაც ვიცი რომ ვერც ერთი ვერ ზონის კონტრას. რაც არ უნდა მოხდეს ფინალამდე მივალ მაინც. შენ არ ხარ ღირსი ამიტომაც ჯობდა შენს მაგიროთ გარიყო Divine Rhymes. ინდივიდუალურობა არ დაკარგო გახსოვდეს პატარა ბიჭი. გინდა იყოფლებო იქ ართი მაგრამ შენ არა გაქვს ამის შესაბამისი ნიჭი. ჩემი რეპი რთული არაა თქვენია მარტივი და როცა შენი თამაშობ მარტო მაშინ ხარ კარტივით. შენი ძმაკაცები პარაშუტისტები ახლა აქ იხსნი მოусმინე პილოს. შენი ძმაკაცები პარაშუტისტები რადგანაც მუდამ ენდობიან ტილოს. უკვე გითხარი რაც ქონდა სათქმელი ეხლა უბრალოდ ხარ ჩემი საჭმელი. ბეთლის მერე ისევ გიყენებ გვერდში იმ შემთხვევაში თუ დარჩები მთელი შენი ცხოვრების ჰაილაითი. ჩემს უკან რო იდექი ბეთლზე და როცა ვარ გადატენილი შენი თავი აქ მომიგდეს ბედზე. შენი პირით ნათქვამი გაკ მოგიგებ შენც იცი არა ხარ ჩემი დონის და როცა ვფიქრობდი მოკლა თუ და გინდო ჩემში იყო არმაგედონი. როგორ მოხდა რომ შენ ხარ ჩემი პირადი ბაკუგანი დროა გადამყავ ფილმში. კარგად ირგებ როლებს მაგრამ ვერასდროს ვერ მეწევი ამ ტრიპში. ხელში დავიჭერ კალმს დაგრჩება ტვინში დააბა დალში შენ იცი მერე კი გაჩვენებ ისეთ ჰიტს შურისგან იწובה ფენიქსი აცდალა ვისდეთ გახარ ვისდეთ და არ დისდეთ ასხევს თავს თანაპირთან კანაფის და კარაფის ვიკიდებ ერთად აქ დავ ამათი ისად ვინმე მომიხსენით გეი ლაინებით რატო აქვს სავსე რაუნდი? მიდი ტაჟს დაგიკრავს კრაუდი აქვე გაგვიკეთე coming out-ი იმიტომ დაირქვა Sky რო რაღაცა ცისფერი სურდა. სექსის დრო შეხედოს მეწყვილეს თვალებში უნდა გაიხედოს სულ უკან. და თქვენი გეი ბარები და გეი ბარებით რო გეი ბარებით ამ გეი ბარებში. ამ რაუნდში მიყურე თვალებში. ეს ამათვის ხარ Skyres ჩემთვის ისევ ისე K-Kobe მახსოვ ხარ ნიჭიერი ბავშვი როგორ გახდი გეი ლორდ გავიგე ამ სცენაზე ორს უკვე გაუსინჯე გემ. დრო გადავახვიოთ და მე ისევ შეგიფასებ დემოს. ლირიკი დავიწყოთ ლირიკა არ ვარგა ლირიკა მეტია ვიდრე შენ გონია გითხარი რას ხარ რომ ჩათვალე მსმენელი არა ძალიან კარგად უბერავს. ეს ბევრად უხდება, ეს ბითი უხდება ალბათ. მთავარია სათქმელი იყოს ფორმაში მაგრამ დაიცა. მგონი შემეშალა აქ შეცდომა არის მარტო მიდგომაში. მუსიკა კიდია მსმენელი კიდია კიდია. ბევრი ნიჭიერი ბავშვი ხარ ერთადერთი ვინც ორჯერ წააგო და მაინც წაუვარდა თავში ვინც გეხმარებოდა ჩემზე წერდა ფანჩებს და შენ მაგათაც ეჯვავდი შენ მაშინ იმდენად მიეჩვიე ჩემს უკან დგომა ზურგს უკან ბაზარი შევაჩვე ვაში ყველაფერს იზავ რაც შევამო დაში შენ ხარ კენჭი ჩამოვარდი ბოტაში თავს უშველე ხარ უფრო ცარიელი ვიდრე ის სკამი რო იყო ჩვენ პოდკასტში შენ ხარ წესერი კებელი ჩემ დადაგჭირება თუ კი რამე თუ ვერ გაიგე მერე შენ დაგჭირდება თუ კი ჩემი ფლოუ შენ ვარ ნორჩი ხარ მაგრამ ქოლჩა მაგრამ მორჩი მე ბას ია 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 ჯერ აქ მე დაგაგდებ და ფაქტი მორჩა ახლა ვაფეთქებ დარბაზს ტაქტი მოკვდა ყველა დავიწყებ ბიძე ვაიბის ბრძოლა მოკიტყვი ამ კრიპიძე მოვდივარ მიმაქ რაც მეკუთვნის კიდე ცოტა ზევიდან შენ ხარ უნიჭო ფეხბურთელი და ამიტომ ვერ მიტან ჯერ ჩემი მარცხი უნდოდათ მერე დამიდეს ბექები რეალის ფორმაში დამარხეთ ისევ დავქამბექდები yeah! საღოლ, საღოლ. ძალიან კაი იყო და ამან იმენა გაასწორო. პირველი არც ერთი რაუნდი დიდად არ გამისწორდა. პირველი მგონია რომ სკაირეზმა მოიგო, მაგრამ დიდად არც ერთი რაუნდი არ. ეს ძალიან კაი იყო. ძალიან მომეწონა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ალო, да, Дима. Где крышка? Хуй её знает, Дима. Ахуйте, Дима. 2-0 უკვე მოგიგე, რატომ თხოვ რო გეთამაშო კონტრა, მეთქი ამბოს გადაყნოსავს ამ ლაინში, მაგრამ ამერია დოზა, შენ ხარ ჩემი ბავში ძილის წინ არ და მავიწყდება სულზე კოცნა, ვიცი ჩემზე სუფთა რომ იყავი ყოველთვის, მაგრამ ვერ გშველის ლოცვა, ვიდრე ისევ ვიტივტივებ ფლოუების გროუები იწვევს ბოღმას, ერთი გამარჯვებული აქვე ვარ დაგიტოვ და დაგიტოვებ პოდკასტს, შენი ფანჩი ბიჭო პეტარდა არატო სტილო მომასაღო ბომბა, ჩემი გოგო პალესტინელია ლოგის უკვე მე რამდენად ბომბავს, ჩემი ვერსი ჩემთვის მანტრა, ჩემი ლეველია ტუნდრა, ვერ მიკმაყოფილებ მადას, წყურვილი მექნება მუდამ, ბოსი რას იშავ შენ არ გესოდინება შენ ენაზე გეტყვი სუკა, რუსული აქცენტის კაი რა შენ ვერაფერს ვერ მოჭამ ჩემი უკან, ისეთი სლაბი ხარ ტუტუს არ მოგაყრი ჩისტა და მოგიყვან ბონკში, ისეთი მძიმე წონა ვარ რომ თერიკამ შემხედა ჩავარდა შოკში, ისეთი სუსტი ფიზიკა გაქვს ვაშლი არ გეცემა რომც იყო გორში. Oh shit. და ეს ვითომ ცივილიზებული ტიპები რო ფარულად ყლეს წო დოლარებს თან ეს წმინდანი მიკითხავს მორალებს სიმართლესთან რომ მასწავლის თომარებს სწორს და არასწორს შორის მიხომარებს ყველა ბრწყალი გადავუცხოთ სომალებს ყველა ჩვენია ვეძახით ქომაგებს ქვეყანაზე სიმართლეა ცოტა დღეს ახლა მე გეტყვი პირველ რიგში შევეცი სიმართლეს ალა ვისაც აქ ის იქნება მუდამ სწორი 21 საუკუნის ისტორია მოწმობს ამას ფაქტად მგონი შენი აზრით ასე ვიყო მთელი ეს რო რატომ არის მუდამ ომი იმიტომ რომ როცა მაღალი ხარ ეგოს უნდა გადასისოს გნომი იმიტომ რომ ადამიანია სვავი შეკიბი ხარ ტომე მტრედად მთელი შენი ჰუმანიზმი უცებ რატო ქრება როცა სადღე ჭედავ შენი ვითომ სიკეთე და ყველა ერთად ოდგე ფარსია მე ვხედავ მაგრამ მესმის ერგები ცოს ირგებს იღებს დგებით ერთად 19 19 19 19 19 19 damn წლები ეს გამოცდილება მთავარი ვინ მალე ითვისებს ამ უღამებს შენ ვისაც ბავშვს ეძახი ის ხიფას არ უფრთხის და იპარავს რო გადარჩეს. გუშინ მე გადავრჩი ხვალე რაც იქნება იქნება მთავარია ვცხოვრობ დღეს. ლოგიში დეკრებს სიულ ტრეკებს რო უსვე სიკვდილს რატყულობ მალე დავთავრდეს და ამ დროს ესეთი ჩაჩმული ბომჟი ასაკის გამო ზემოდან მიყურებს. მე ესეთ დიდ ბიჭებს ვაჩვენებ მაგალითს აუგებს ავუგებ ეგრევე წესს. ჩემზე მეტი წლები თუ გაიარე რა გაცინებს მალე ჩაგიქვება მზე. მე ჩემსას დავიცავ გავიტან როცა შენ მუხლებზე ალოკავ ვიღაცის კერპს. ახლა დავამთავრებ მორალს უკვე მინდა გეღადაო. ყლაზე გისვავ ბიჭო ყუმარ მერე ცხათვე მინდა გაგადაო. შაურმაზე უარს მეუბნება ჰარა დონერით ხო აბა რაო. კონტრა კრიშკა იწამა და კრიშკა ვაყოვნინე დამლოცაო. შავ გევასება მეთქი არ ვერთა და არა მულად კაო. კაი ჩემო ძმაო დინამიტ ფლოუ. ბუმ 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 უკვე წაგე ყვერო ყვერო. ბუმ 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 შეგიძლია იგემო ეო. ბუმ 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 ეს არის გერო ერო. ბუმ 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 წადი მალე სახლში იტირეო ეო. It's for real shit. ტოტო და მედმოსე და ო რა კაი ბეთლებია რა 24 როგორ. მზად ვართ ბოლო რაუნდებისთვის? ეს ბიჭები ამის ღირსები არიან? მე ვიკითხე, მზად ვართ ბოლო რაუნდებისთვის? მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! Русский военный корабль, иди нахуй! Yeah. ეს სეზონი ჩემია, მაგრამ უბრალოდ ხურდები. ფინანსური გრამატიკა მინდა მეტი ბრუნვები. ვიზუალით მაფასებ გჭირდება გარნიტურები. მე ძალიან ბევრი ვერ მიგებს, რაც გაზრდილობენ ყურებით. ყველა ხვდება, ვინ ჩემ წინ დადგება, ყველას ხვდება. გულზე რო ვერ მიქაჩავენ და ნელ-ნელა ქრება. ამბიცია მის თვალებში მე კი მელოდება. ფინალი ხო და ამ თემას გავშლი. ვიყავი მომავალში, მე და შენ ერთად ვართ რატის ბარში. სახე ჩამოგტირის გინდა სახლში, რატი მილოცავს რო ვარ ფინალში. თმებს იფარსავ და ინსტაგრამს საშლი. მერე ბერაშვილთან ცოტა ხანში. ტირი ხარ კი ვიხარ ბუტუნებ კაკალებ დავკარგეთ ბავშვი. აღარავინ გიღებს ფოტოს და შენ მიგატოვებს გოგო. შენ საერთოდ ყველას ავიწყდები როგორც ტექსტი ტოტოს. ვიცი რომ დღეს ყლეობას მიკისრებ და დავხუჭე თვალი, მაგრამ შენთვის ყოველთვის იქნება ღია ჩემი კარი. ვინც გაქეზებდა ძმაზე, ეგრევე ყლეზე გაუშვი. მტერი არ არის შეცდომა აიღე და დაუშვი. ხალხი გადაცებული ჩემი რეპით გიდნები, თქვენში არაფერი დაეწყო ტიპები, ვინებიც იზრდები და ყლეობა მაგალითებს იძლევით გიждები, შენში ვერ იპოვიან თავს, მიდი გისმენს ხალხი. რამე სწორი მესეჯი ან გააკვირე ახლით. მაგ ნანახი მათი მახე და დამახე ყველა ნახავს მათი სახით სიბოროტე. ვიცი არ გინდა რომ თავიდან ამ ამბიდან გამოიტანო დასკნო თან და ბათლიდან გადი ფანჯიდან გვამს გავიდან მე მაგ ბენჯამინი ვარ ბატონი და ეს თემა უნდა ვმართო მე ვარ რეპი შენი ბარო ყველაფერში უკუღმართო ცალი ყურით ყრუ ხარ და გამოხვედი რეპერი რო ქონდეს ცალი ფეხი იქნებოდი ფეხბურთელი ერთად მოგვიწევია შენთვის ორი ნაფასიც ბევრია აცი ბალახზე მოგტეხავ როგორც კვარაცხელია სუბტიტრები დაუმატო ტექსტში რამე გაიგონ დაურეკე ლოგოპედს და უპასუხა თაირო მე ვარ ტიტულისთვის შენნაირები თამაშს კლავენ მარტო მაშინ ხარ ჩემპიონი თუ შენ ბაზარს წვავენ ფანრები ყველან ვაფშე ყველან ფანრები ანდ შენ კომპენსირებს სქილების არ ქონა ვინ დამიყენა აქ ეს განდონა. ტყუილეს მეგონებ ეგრე არ გამოვა. ბრუტულურად გადაგივლი ვარ კანტონა. შენ ხარ ლაითი ვერ უკაჩავ ამ წონას. მიყვები მოძეს ეგრე არ გამოვა. ჯერ არ იცი რა არ იცოდი რა კაია. კონტრაფიცი აქ მოწყო ფაია ბუმ! ეს არის ბაზუკა ფლოუ. აქ შემდეგი ვინ არის ბრო? ყველას გადაგივლით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ ბუმ! ეს არის ბაზუკა ფლოუ. აქ შემდეგი ვინ არის ბრო? ყველას გადაგივლით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ. არსებობს მამბა, შენ კი მამბლავ რჩევას მოგცემ, მოდი. ამ ბეთლში რო დაეცემი ისევ დაირქვი ქობი. ერთი დღეს ეცემა და ქრება ამაზე მენდეთ აქ. მეორე დაეცა და ჩვენ გულებში რჩება ლეგენდად. რაღაცას მამბლავ, რაღაც პირში გაქვს არ არის გრილზები. კონტრა გაისვრის და დაიყრებით როგორც გილზები. ზოგის რეპი მელოდია, ზოგის რეპი არის მწარე, მაგრამ ვერც ერთის თვალებში ვერ ვნახე ეს ნაპერწკალი როგორც უილ სმით. მე ვარ ლეგენდა ამ ჟანრის კლასიკა. მახსოვს რეპის გამო გამომაგდეს კლასიდან. ეჭვიც არ არსებობს თავში ერთ დღეს ავავსებ სტადიონს. ბავშვობის ძმაკაცებთან სიღარიბეს ვეტყვი ადიოს. და ისა სასწორზე ყველაფერს ვძებ, ამას შენი ფლოუ აქ ვერ წონის. შეგვიძლია აქვე დავამთავროთ ჩვენ ეს სეზონი. ია! საღოლ, მაგრამ ეს ბიტი რომ მორჩა მერე რატო გაგრძელდა ვერ მივიჩნე. ანუ ბიტში ვერ ჩაეტია? კაი იყო. ვიკაიფე რა. გიორგუნა მჭირდება რეაქტებზე. წავა რა იტყო და ერთი წამი რა, კოვა ბოდიში. ეს რაუნდი სანამ დაიწყება. გროტასკ ვერ გხედავ რა, არ ვიცი სად ხარ, მაგრამ მინდა იცოდე რომ ეს რაუნდი შენ გეძღვრება. ლინბექ და რამე რა. ანუ ეს რაღაც ერთმანეთის ეს არის ირონია. ჩვენ ვერ ჩავწვდებით რა, რაღაცა აშკარად ირონიულად გააკეთენ. Yo, გამექს ვაკეთებ გეი, yo, ვიპოვე შენი place, yo, თუ მე დაგშველი spray, yo, თუ რამე კიდე say, yo, ვინც fanboy K, ბო, შენი ლაპარაკი გეი, yo, შენი სიტყვა და slay, yo, OG კოლექტი დუბლა, იტყუები შენ ცოტა, რაც მომიდება სულა, ვაიგნორებ ყველა შკოდა, გინიშნავ რანდევუს, ძველი ხოდის ეს შინ გაფუ, ეს უკლა ისევ წინ დგას ფუ, საბიტოლი უკვე ვირთხა უ, მე ვარ ნამდვილი ბატმან ვუ. ისეთი მორალი მაქვს ვითომ ვიყო ქეიდო პირდაპირ ხოდი მიიღე შენ ფეიქო მთელი კრაუდი აქ შესაძლოა სეირო ისეთი საღოლ მაგრა შეცვლა რატო? როდის დაღვინდები ვალი ისევ ძალიან მაგარი გადასვლა იყო. როდის ბავშვები დეპრესიულ გაიხოდებს. Flow flash ისე fast. მაინც ჩაგაჭერ. მოგიყალი სტამინა სტამინა მთელი შენი ფლოუ პას ტენი დრამინა დრამინა სანამ მოგესმენდი არ ერთი სამიდან სამიდან უკვე ვიღარ იყო. კონტრა გავიდა გავიდა აბა ვინ დაკეტავს კარს damn. ვერავინ ვერ მხედავს გოლს. კონტრა გაჩერდიო მთხოვს. ახლავე give me your soul. დავიწვევ პატრონ ბოს. ვერავინ გამიგდეს ხოს. ამ გულს ამოვაწილავს. ჩემი სისხლი შათიშავს. გადარებ იმენა გნომს ბიჭო. გადარებ იმენა გნომს ბიჭო. სწორებ ჩემ სწორს. გავუსწორე ჩემ სწორს უკნა. შენ მერე ორი კინძი უნდა ვთხარო ჩემ ყლეს თუ კი მოუგე შენ კამას ისეთი ლოუ შევეცი მოსკას და შევეცი მეტბოს და შევეცი მამას დავხროუ პივიპის და გამას ვიპარავ ქროუსთან ვიპარავ თამაშ 2-1-ზე მოდით ვიპარავ პარას ამ პარას მე ერთი ვერსით გადავფარავ შენ ყუსას მეშის დინამიქსის YouTube-ზე და TikTok-ზე მე ვარ ბოზო დაუსრულებელ და კიდევ და გადაღება ვშავად როგორც ქერა გოგოს რა ისე შეხარპელეს ფეხი სოკო რასა გამოდივარ მაშინ გეტყვი ფო რასა გამოდივარ იცი მე ვარ ლოკო დროზე გოგო დავიჯებ როგორც ხოჭოს თუყრა დავაყენე რაკამ რაკამ რომელს ხედავს ეგრა ვეგა ბაგა გადატეტა უცებ ერთა გამა დაჟე ვერ უშველის გამა გამა მიხვდა რო არ დამჭირდება დანა წლები დაივიწყეს რას ვიჭამა რა ის როსი დაჟე გიხმარს პანა მიდი ტრუსი აიწიე ჩქარა damn ეს პარტი shout out ჩემ ძმებს ედის და ათაბაბადას. ვიზრდება რა გამონ ჩემ ფერს გარს გავატან შეისწორე ბიჭო სარაფან შვიდი MC ჩემი აუ რა შებერა ძმა! მე არ მესმის წამყვანი მიკერძოებული ხო არ უნდა იყოს. თუ მოსულა ეგეთი რაღაცეები. არა. ხო რა, მაშინ მიკერძოებული არის ამ შემთხვევაში. რეაქციებზე ეტყობა ეხლა მეორე ადამიანი როცა უცავდება კაცო და რა თქმა უნდა რეაქციაზე. ხო, მაგრამ ეგრე ხო არ უნდა გამოხატო ხა რაღაც არა, იმასაც ეგრე გამოხატავდა კაცო, ანუ მაგის სიტყვას ხო აქვს რაღაც ძალა ხო გამარჯვების არანაირი, მაგის სიტყვას არანაირი. ხო აქვს რაღაც არა, არანაირი. ანუ ეხლა ანუ ჟიურიში არ არის თვითონ. არანაირი ძალა არ აქვს. მრავ მე რო ყოფილიყავი და ძალიან მაგარი მესამე რაუნდი იყო გამიტყდებოდა ეგრე რა. Skyz for life. აუ, მაგრა მიყვარხარ ძმებო, საღო! საერთოდ არ მინდა ჟიურიმდე მივიდე. საერთოდ არ მაინტერესებს რა მოხდება. ბრავო ძმებო. ამის ღირსები არიან ეს ბიჭები მხოლოდ და მხოლოდ? მესამე რაუნდით მოუგო სკაირესმა. ძალიან მაგრა შებერა ბოლო რაუნდი. ჩემი აზრით ის თეთრი ზედა რო აცვია, მაგან უნდა მოიგოს. გიო, გინდა გაგახარო? მოდი პირველი იყავი ჯიმა. ძლივს ბიჭო, მადლობა. ხმაური, ხმაური მეგობრებო. ვა. ეს რასაც ლაპარაკობდა, ყველაფერი ისმოდა და ეს ბიჭი რასაც ლაპარაკობდა, არაფერი არ ისმოდა თითქოს. იმიტომ რომ მიდი ახლა გადაწყვიტე თან საღო ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბეთლი იყო რასაც კონტრა ხო, ეგ კონტრამ უნდა მოიგოს ეს. უეჭველი ორივესთვის. მოდი ესე დავიწყებ. ზოგადად, ისე თუ ასე ტექსტის ნაწილშიც და შესრულებაშიც და ფლოუშიც აქედანაც ძალიან ბევრი მომწონდა. პირველ რაუნდს მოვგცემდი შენ, იმიტომ რომ ხო, რა მე როგორ ვთქვი, პირველი ამისი იყო, მეორე კონტრასი იყო და მესამეც ამისი იყო. ფლოუში და უფრო რაღაც ან დავამუღამე, უფრო მომეწონა გადასვლები რაღაცები ფლოუები. მეორე რაუნდს დინკა შენ მოგცემ კონტრა, იმიტომ რომ მან პირიქით შენ იყავი უფრო ვაუ. იყო მესამე რაუნდი გადამწყვეტი და თან ფლოუები ორივეს კარგი ჰქონდათ ძალიან ტექსტებიც და რაც გამისწორდა რომ ორივეს ჰქონდათ რაგამაფინ მომენტი, იმიტომ რომ ეს ვოკალური პარტი ერთს რო ქონოდა და მეორეს არა, მაგრად გამიჭირდებოდა. მიდი ახლა, ანუ ფლოუ დააჯახე იმას ვოკალს. და რადგან ორივემ ეგ ელემენტი გამოიყენეთ, Sky-მ უფრო კარგად გამოიყენა, ეგ უფრო ბოლომდე გავიდა დრო. რო დაიჭირა ხალხი, ვაფშე საერთოდ არ გაუშვა ეს სასტავი და ჩემი ხმა Sky-ს. ვა! შენ ხო ჩემი ძმაკაცი ხარ? შენ ინოსი არის ბითები. კაცი ხარ ყველაფერს. მოდი მესამე რაც ბითები არის ამ იმაზე. აუ, პინოს გადასაწყვეტია, მაგრამ კიდევ ერთხელ ძმებო. მაგრამ არა მგონია პინოს გადასაწყვეტი იყოს. რაღაცა მინდა გთხოვოთ. ზუსტად იგივე სიტყვის წესით რა კასის. პირველი რაუნდი იქნება Skyres, მეორე იქნება კონტრა და მესამე Skyres. და რატო ანუ ვერ ხვდები? ის უფრო სასიამოვნოა რო არ გესმის ეს ადამიანი რომ ხმაურით მიულოცოთ Flow Flow-ს ხო, მესამე სეზონის დაწყება. კაცო, შენ იქ მოგვეწონა. ყველაზე მაგარი ამბავი ბიჭო მოწონებაზე არ არის, ანუ რომელიც გაგრძელდება ძალიან საინტერესო მოსასმენად მაყურებლის ხო და მის უნდა მესმოდეს. აქ მოხდა ჩემთვის, რავი, ბევრჯერ, საკმაოდ ბევრჯერ მდგარ ვარ იმ პოზიციაზე, რომელზეც ეხა ვიდექი, მაგრამ ესეთი რამე ბევრჯერ არ შემხვედრია, რაც ეხა მოხდა რა. ეს იყო ძალიან მაგარი ბეთლი საუკეთესო გახსნა სეზონის. წყალი არ გაუვა. მესამე სეზონის გახსნა იყო, ესე იგი, უნიჭიერესი MC, რომლებმაც თავიანთი მაქსიმუმები დადეს და რავი, დანარჩენი მოგვანდეს ჩვენ, აუ, არ ვიცი, ეს ანუ რა ხდება ბატონო? არ არის. რამე არ მიქარო კაცი. აქ ხდება ესეთი ამბავი რა. ანუ ძალიან იშვიათობა. მე არაფერი არ მithქვამს, გოგო. იქ ვიღაცა ბავშვმა აიღო ალბათ მიკროფონი. ამას შეხედე. აუ, ჩვენი. ამას უყურე. არ არის. რამე არ მიქარო კაცი. აქ ხდება ესეთი ამბავი რა. ამას უყურე. დანარჩენი მოგვანდეს ჩვენ, რომელ გამოჯდები, მეთქი რა. მეც მეთქი ვინ მღერის. ბოლო ბეთლებში მით უმეტეს ძალიან ვცდებით ხოლმე მე და ჩემი კოლეგები გემოვნების ამბავში ერთმანეთს, მაგრამ ეხლა ისე დაიწყო, რომ დავეთანხმე გიოს, ჩემ თვალში პირველი რაუნდი წაიღო სკაირესმა. ბევრი მიზეზის გამო, ბევრი უცნაური და სკილებით დატვირთული მიზეზების გამო. ანუ, აი ეს არის ჩემი პირველი რაუნდის შეფასება. გაგრძელდა მეორე რაუნდი ძმებო და დებო და მივიღეთ საოცარი რამე, რავი, მე და ალბათ ვიდეოშიც გამოჩნდება, რომ საოცარი რეაქციები მქონდა, რაც კონტრამ აკეთა მეორე რაუნდის ბიტზე ფლოუებით. ანუ საოცარი ამბები აკეთა. არ ვიცი, ანუ რაღაც მომენტში დავამუღამე, რომ მსგავსი რაღაცეები გაგებულიც არ მქონდა. შეიძლება რაღაცეები რეფერენსად წარმომედგინა, მაგრამ ისეთი რაღაცეები, რაც ამ ბიჭმა მეორე რაუნდში აკეთა, არ მქონდა გაგებული და ეს არის მისალოცი ამბავი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით კონტრასთვის მეგობრებო, ერთი დიდი ხმაური შევ. მე მესამე რაუნდი უეჭველი სკაირეს. ხო. მესამე რაუნდიც შესაფასებელია. ანუ ძალიან კარგია, ანუ აქამდეც მინდოდა რომ ხაზი გამესვა, მაგრამ ეხლაც არ არის გვიანი სამივე ძალიან კარგი ინსტრუმენტალი იყო იმისთვის, რომ თქვენ თქვენი შესაძლებლობები დაგედოთ აქ რა. მესამე რაუნდი განვითარდა ძალიან უცნაურად, ანუ ვერ წარმომედგინა, რომ იმ შესრულებით, რითიც დაიწყო კონტრამ მესამე რაუნდი, რავი, რამე დაუდგებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ დაუდგა! დაუდგა! მაპატიეთ, მაგრამ ამავდროულად გილოცავთ, ჩემი ხმა სკაირეს. მესამე რაღაც საჭიროა ეხლა, რაღაც. არა, მაინც ხელმე შეაფასეს რაც. მადლობა. ბითები არის პინოს. ვა, ღმერთო ჩემო. ბითები ვისცა, იმანაც მოკლედ ძმებო, ჩემსას ვიტყვი და დარწმუნებული ვარ, დანარჩენ არტისტებს ეს არ გაუტყდებათ რა. აქ ორი ადამიანი ვინც ახლა დგას, დამიჯერეთ ორივე ჩემპი არის. თავისი მუსიკით, თავისი შემოქმედებით. დალაიქეთ ხალხო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება PvP-ს არხი, გადადით, დაულაიქეთ და გამოიწერეთ. სამწუხაროა რომ ერთმანეთთან კი არა, ზოგადად ესეთი მაგრებს რო უწევთ ერთმანეთთან შეხვედრა, იმიტომ რომ ერთი აუცილებლად უნდა გავარდეს. პინო, ძალიან გთხოვთ, კასმა თქვა, რომ სამივე ბიტი ისეთი იყო, რომ ამ ბიჭებმა თავისი მაქსიმუმი შესანიშნავად გვანახეს. პინოსთვის, ამ ყველაფრის შემქმნელისთვის შევქმნათ ხმაური! აი მე შემიძლია წყნარად ვილაპარაკო უკვე. Flow-Flows მიულოცავ მესამე სეზონის დასაწყისს. კაი, ეხლა რაც მინდა ბიჭებო, თქვენ რო გითხრათ რა. ვიცი რომ გადამწყვეტი ხმა აღარ არის. Sky, ხო დამუღამე გადამწყვეტი ხმა აღარ არის, არ ინერვიულო. კაი, პირველი რაუნდი უეჭველი იყო Sky-ისი რა. ყველა მხრივ საერთოდ რა. Flow, ტექნიკა, ლირიკა, ყველა მხრივ. მეორე რაუნდი ანალოგიურად flow, ტექნიკა, ლირიკა წაიღო ჩემთვის კონტრამ. მაგრამ მესამე სეზონში სკაი შენ მინდა რომ გითხრა რა. ყველაზე მკიდია შენი დიქცია ძმაო, მოგებული ხარ შენი უეჭველი. პირველად დავაღვიე ცენზურა, მაპატიეთ მეგობრებო. Skyres for life. ჰეი, ანუ ბევრ სიტყვას ყლაპავს, ბევრ სიტყვას ვერ იმას შოვებ, მაგრამ მესამე რაუნდი ძალიან მაგარი იქნება. ძალიან კაი იქნება. ძმებო! ალბათ გემოვნებისათვის რომ მე მეორე ერთმანეთს და ესე დიდ პატივს მეგონა რომ მეორეს უნდა მოეგო. შეიძლება ერთი ორი სიტყვა მეც ჩემპები არიან. ზოგადად ჩემპები კიდევ დალაიქეთ ხალხო, არხი გამოიწერეთ და შემდეგ ვიდეოებამდე. გაკოცეთ.